ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი მემკვიდრეობისა და ახალგაზრდა პოეტის სოფო ღლონტის ორგანიზებით საქართველოს მწერალთა სახლში გამართება საქველმოქმედო საღამო ბერი ანდრიას ფონდის დასახმარებლად. ორგანიზატორების სურვილია დაეხმარონ ბერი ანდრიას ფონდის პატარებს. საზოგადოებას გააცნონ ფონდის საქმიანობა და მისი მიზნები და გადაცემაში სტუმრად მოიწვია თინათინ ჩხვიმიანი, ბერი ანდრიას დედა და ფონდის დამფუძნებელი და ბატონი მათეტაკიძე, ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალ მემკვიდრეობის დამფუძნებელი. მოგესალმებით. Dedi matluba studiyaşı. Peki, Lutsal Xevantelis, kes? Aşırı duyulutsal da Andrei oba da Suliye Cakartulos mi ulutsal Mitro Andrei ari Mutsikuli Roman Matsika Daga da Muvaksiya Suliye Cakartulos. Evet. Ato Mate, Rodis Gai Marteba, Zoni Zeyba. Rats min dotko, me min da Sazı Gado Bias da Gide Vartal Tkani Teresaş Olubit. Vauts Oda Matluba min da Gada Uxado Dedatina te samşet hoşuna sevit. O da biri Andreas dede. Sam pondis dam pozunabels. Emitorum e rastat rastu nahide rastu nahulup kolme am pondşi rastu deba am bauşe bistanet gomistu. İse sari uprezet de toşent hoşuna da pikro pro ise emotsiya is sit poda se koli romel sam bauşe psaux am pondşi pikro pro ise arganu me orabel da pikro pro sazu gadoyba valde buleyaro gaitnos pondis akmiyanu bas sazu gadoba autsilba da çayartos pondis akmiyanu biz gazlayabilirsi de çünkü umcire sizlerle şeyle başlayıbita onu tutsat daha uygun mu onu izle barımız gayem artık bamsa ilta sahipsi maça belirse tohumet maysam saatse zaris edvarat adgine baba pondis akmiyen o biz gazlı baba sazuga doğru biz çünkü günler o sazuga doğru baba uutxarat o mat şeyle batsulle şeytanın impatare biz gader çenes impatare biz tkibili şem subuge başı mat sulir gazlayır başı mitoro tunda zirti წამი დიკროშე გახედოთ თქვენ რაც იქ ხდება ამ შემთხვევაში დიღომში არის სახლის ბერი ანდრიას ფონდი სადაც ამბავშებისთვის ყველაფერი კეთდება და მინდა გითხრათ რომ ეს იმდენად რთულია შინაგანად იმდენად ემოციურია იმდენად სულიერად სიძლიერე უნდა გქონდეს რომ უფალმა გააძლიეროს დედა თინათინი უფალმა მიცეს ძალა იმიტომ რომ ამის გაკეთება არ შეიძლება ჩვეულებრივ ადამიანს შეეძლოს იმიტომ რომ ფიქრობ ეს არის მისია რაც ბერ ანდრიას და მის დედას თინათინს დაუფლისაგან ეხლა მამა ანდრიას სურვილი იყო რომ ეს ბავშვები არ მეტოვებინა და აი ამ მისიას აგრძელებს კონსტანტინე. კონსტანტინე, ჩვენ ისეც არ ვიცით, უბრალოდ ჩვენ კი ვიცით, რომ ეტელო მაყურებელმა შემო კარგად არ იცის იმ სახლის შესახებ, რომელიც უკვე დიღომშია, ხო? ეს როდის ესეც გავასწრებთ ეტელო მაყურებელს და ამ შემთხვევაში რამდენი ბავშვი ირიცხება ამჟამად? დიდ დიღომში ვარ, ფონდი დაარსდა უკვე მე-3 წელიწადია, მამა ანტია რომ გარდაიცვალა, მის ამ ქვეყნად ყოფნისას მას გაუჩნდა ესეთი სურვილი, მაგრამ მას არ უთქვას, რომ მისი სახელობის ფონდი დაგვიარსებია, უბრალოდ მას მისი სურვილი იყო ეს ბავშვები არ მიგვიტოვებია, მაგრამ შემდგომ დავარეგისტრირეთ ეს პოზიცია, მისი თხოვნა, სურვილი და ჩამოაყალიბეთ უკვე ფონდი. და როდესაც იყო საუბარი, რომ მისი სახელობის უნდა ყოფილიყო ბავშვებმაც, ბავშვების სურვილიც იყო, რომ ყოფილიყო ბერი ანდრიას სახელობის. 3 წელია უკვე ვარსებობთ, როგორც აღნიშნე, მაგრამ ამ სახლში ვართ მე-4 თვე არის, რაც ამ სახლში ვართ. ბერი ნაზარი დაგვეხმარა ამ სახლიდან, ეგ სახლი ჩვენ დაგვიქირავა ერთმა კეთილმა ადამიანმა, რომლის სახელი ვიცით მხოლოდ, ქვია ბატონი თემური, აღმერთმა გააძლიეროს და ის გვიხდის ამ სახლის ქირას. და ამ სახლში ცხოვრობენ ეს ბავშვები ძალიან ბედნიერად, ამაში მამა ნაზარი დაგვეხმარა. შემდეგ რა რიცით, ძალიან ბევრჯერ რაღაც პრობლემები ქონდა, მაგრამ ისე კარგად ვისწავლე, რომ უფალი განაგებს ყველაფერს და ძალიან გულმოწყალი არის. მამა ანდრია მეუბნებოდა ამას ყოველთვის, სულ მიმეორებდა, რომ უფალი ისეთი მოწყალია და თვითონ სიყვარულია და ნუგეშინეო, სულ ესე მამხნევებდა. ძალიან ხშირად მახსენდება მისი სიტყვები, აი როდესაც ძალიან გჭირდება რაღაც, იმ მომენტში იღება ხოლმე კარები და შემოდიან ეს ადამიანები. ესე მომწანდა ბატონი მათეც ჩვენთან. ჩვენ 24 საათი დაკავებულები ვართ ბავშვებით და ესეთ საზოგადო საქმიანობას მაინც და მაინც ვერ ვეწევით და პროპაგანდას, და ძალიან მნიშვნელოვანი არის და უმთავრესიც კი, იმიტომ რომ ადამიანებმა თუ არ ვერ გაიგეს საზოგადოება, მაგრამ როგორ მოგვაგნებენ. ამ სახლის მთავარი არსი ამდგომარეობს იმაში, რომ რეგიონებიდან ჩამოსული
ბავშვები ცხოვრობენ ჩვენ სახლში, ეს არის სასტუმრო სახლი ბერი ანდრიას სახელობის, ესე დაარქვეს ბავშვებმათ, სადაც რეგიონებიდან ჩამოსული მშობელი ბავშვთან ერთად რჩება ქიმიოთერაპიის შემდეგ ერთი კვირა. ამ კვირის მანძილზე მას რაღაც სულიერად ფსიქოლოგიურად რეაბილიტაციას გადის, გავყავს სხვადასხვა ადგილებში, ათვალიერებენ, დაყავს მონასტრებში, ეზიარებიან და რაღაც სულიერ ცხოვრებას ძალიან უახლოვდებიან და ფიშეწერით. რამდენად არიან ინფორმირებული, ვთქვათ, იგივე რეგიონებში ადამიანები, პაციენტები, ესე ვთქვათ, რომლებიც ჩამოდიან თბილისში რეაბილიტაციას გადიან და ვიციან თქვენი სახლის შესახებ. აი ესეც როგორ არის, იცით, აი უკვე თაც ნაცნობობით ხვდებოდნენ, აი ვიღაცა რო გაიგებდა მის ახლობელს ეს პრობლემა, ეუბნებოდნენ რომ აი მიდით და ესე ესეთი და თან ორ კლინიკაში რომ მოხდებოდნენ, ანუ ჩვენ ვზრუნავთ იმ ბავშვებს რომლებიც მოხდებოდნენ ლისის ტბაზე მდებარე ონკოლოგიურში და კიბოს კვლევის ცენტრში, აი ამ ორ კლინიკასთან მაქვს კავშირი. დაკავშირებდნენ კავშირებს. დიახ, აი როდესაც მოხდება ახალი ბავშვი, ზოგი პირდაპირ მე მიკავშირდება და როცა პრობლემა დაუდგებათ, მე მიმყავს და გამოკვლევებს უწარებ და ექიმებთანაც და ზოგ შემთხვევაში პირიქით კლინიკა მიკავშირდება და ექიმი და მეუბნება, რომ ყავს ახალი ბავშვი. ბერი ანდრია სახელობის ფონდი ზრუნავს, ესე იგი ახალშობილი, ნუ ბავშვი რო დაიბადება 18 წლამდე, გვაქვს ვალდებულება, მაგრამ ყავს 21 წლის ბავშვი. ფიშეწერმი და წყალობით გადალახეს, 10 წელი ამკურნალობენ და მადლობა უფალს რომ გადალახეს ეს 18 წელიწადი და ეს უკვე ჩვენი შვილები არიან და ჩვენი ხმათ ვეღარ შეგულიდა, ვერ ეტყვდება ისე რომ შენ გაიზარდე და უკვე აღარ ახარ ჩემი შვილი, მოთმა დაგვიფაროს და აი ორი ყავს 21 წლის, რომელზეც განვაგრძობთ. ეს ოჯახები კონსტანტინეთში ძირთად სოციალურად დაუცველი ოჯახები არიან თუ უმეტესი ნაწილი არის სოციალურად დაუცველი ჩვენს ქვეყანაში, თუ ვინმე რამე საშუალება აქვს და შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, უცხოები მიყავს უცხოეთში, ღმერთმა გააძლიეროს ყველა ოჯახი და ღმერთმა დაიფაროს ანალოგიური განსაცდელიდან, მაგრამ ვისაც აქვს საშუალება და ეგ დრო დაუდგებათ ღვთისნებით, მიყავთ უცხოეთში, თუ აქვთ რამე ისეთი საშუალება. და ჩვენს ფონდში ხდებიან უფრო ესეთი შეჭურებული ოჯახების შვილები, მაგრამ ღვთისშეწევნით და წყალობით სახელმწიფოს დახმარებით, სხვადასხვა ფონდების ხა ჟურნალისტების დახმარებითაც და მერია გვეხმარება კიდევ, ორი ბავშვი ჩვენც გავშვით, ჩვენი შვილი უცხოეთში, სალომე მკურნალობს და იოსები მალე ჩამოვა ოპერაცია და გაუცებლად უნდა ბრძანოთ, თქვენ გულიგდიოთ იმასთან დაკავშირებით, რომ აი თბილისში უნდა არსებობდეს ერთი ცენტრი, სადაც ქიმიოთერაპიის გადასხმა მოხდება, იმიტომ რომ ცენტრი, სადაც ყველა შეიძლება რომ მივიდეს და მკურნალოს, ცენტრი არ არის და ფიქრობ რომ გაფანტულები არიან, შეიძლება ამის მოგვარება და მოწესრიგება, უბრალოდ ამას ჭირდება რაღაც გარკვეული ცელ ტერიტორია, გამოყოფა, სადაც შეიძლება აშენდეს ეს ყველაფერი და ყველას მიეცეს საშუალება, ფიქრობ რომ ბერია ანდრიას ფონდს აი ამ მიმართულებით ჭირდება თანადგომა და ვფიქრობთ რომ ეს საკითხი ადრე თუ გვენ აუცილებლად გადაწყდება, მეტყვი ეს ეხება სიცოცხლეს, ეს ეხება ბავშვებს, რომელთაც აქვთ უფლება იცოცხლონ ბუნებრივია და ასევე მინდა გავუსვა ხაზი რომ უფალმა გააძლიეროს კალბატონთინათინ, იმიტომ რომ იქ თითოეული ბავშვი, რომელიც იმედის თქვენიც რომ არიან ბავშვები, რომელიც განუკურნებელი სენდარია და ავადებულები, მაგრამ ამ ბავშვებს ჭირდებათ ბუნებრივია სულიერად რაღაც მომზადება, რომ მათ ქონდეთ არა ტკივილის განცდა, არა ის მოლოდინები, რომ შიშის მოლოდინები, არამედ რაღაც სიხარული და სასოებით მიიღონ. ეს ყველაფერი აი სკეთება და ამას მინდა ხაზი გავუსვა, იმიტომ რომ სიცოცხლეზე გადარჩენაც მიდის ბუნებრივია და მიდის ადამიანის ბავშვების გაძლიერება სულიერად, რომელთა განკურნება არის შეუძლებელი. ბატონ მათე, თქვენ შემთხვევით გაიგეთ და როგორც კონტენტინატინმა თქვა, მიბრძანდით და რაც შეგიძლიათ, ჩვენ გარეთაც ვისაუბროთ ამ სტუდიაში, მოვიდოდეთ, რაც შეგიძლიათ, მოკლედ რითაც შეგიძლიათ, თქვენ დახმარებას უწევთ სახლს. რამდენად მნიშვნელოვანია ამ ადამიანების ჩართულობა, მოდით უთხრათ. მოდი, აი მე ვფიქრობ, რომ
Adıyla misafirleri, Goodwill's supermarketis, akşamda bari teritoriyazı yarayı beri Andreas Pondi de sahle de pikro pro kuvvetler zalut. Mevides, ubalo tavisi söyledi şeytan ustun da tam sihirdi. Pondi's gazileri baş. Goodwill's mezarın mati misak ne biyaris, meyarış uknişantan. Ne Tishets evmit adamnes tu gauchte pasuruli gvipovis Miriam episodze daikshi. Ase socialur ikselits gaqt, kho, rogorsits beriatrias fondi, kho. Akacheutlia ro vimes tu gauchte pasuruli akidanes tage kontakt. Socialet davoda Facebookse fondis gvertits kho. Kho dunda akrepon inglisurobe kartulat. Da inglisurobe kartulat, kho. Kho, tsoda ork povdoben Bamşo bagak et istiyorum da, ego netrom için hatta da dakriba, siz izgui povizde, vins iglisura, da şetsin, patara şetsin ama gal, tütün bamşo bir yere çarptıle bir oda perşi, absolut urat, tütün et İtalyan mandomu bulu bir yere yende, tan organ ağın işine vuru, arayın tanem şomlu bir oda stavis, tanem debo bak, oda stavis murçile bak, uspas, zahle bir yose bis, kavkas yudna gazı bir yerti, ertis murçile barış, rönde moğaru saçamos, ertis murçile Paris, Ali Dali dostla, kolda dedi siharuli tasla. Muhalis evit var yani kavtontin. Ay muhalis evit, madde bağımlıt, kokas, madde rovan bobdir, rovan işte rodi satrak uçur de bayız, çünkü çöde den is problema konda bir odun avatsa, ons obriden gamosulida, muhalis isini on kani der, avatsa bir gavu puçta da is su pikrobdi rounda, mıknı da interesur bulda, batını matıda şemuk tavazar, o mavolinda Kabuk etebil, ay harvit, ay soğuk oveli. Diğeri namdilat, çoğu sahsta oluyor. Visat sunuda, iz dayına, hasta visat sarunda, umutma gazlıyoruz, verhet, hasta samtu xarwa. Mesim danger, ganvit sadero, ay zahliyen bedimiyeri var da, madde ოჯახიცით რა უცებ ბავშვები თვითონ ანაწილებენ დიახაიმე შენთან ხო შეიძლება და ესეც საათადარიგოს უნდა ნახო და უცხოები საათადარიგოს საათადარიგოს იმას შვით და ესე და პრინციპში ქიმიოთერაპიები ხო თო შეერთხელ ტარდება და ისე გვაქვს დაალაგებული რომ ბავშვმა კომფორტულად გაიაროს ეს რეაბილიტაცია ერთი კურა ქიმიოთერაპიის მერე და 6-6 მაქსიმუმ მიარია ნახა ჩვენ 22 ბავშვზე კი ვზრუნავთ მაგრამ ამ 22-დან 10 იტარეს მხოლოდ ქიმიოთერაპიას და ის 12 ბავშვი არის ღვთისმშეწევით განკურნებული დაავადება დაიხია უკან და ეს ბავშვები არიან მეთვალყურეობის ქვეშ ვუტარებთ გამოკლებებს თქვენ შეხეთ ჩამოდიან ჩვენ სახლში ცხოვრობს ორი მორჩენილი ბიჭი სტუდენტები არიან თან უკვე ფონდის თანამშრომლები არიან და გვეხმარებიან თან სწავლობენ
Da, çeşitli dedi ocağı. Orta sorut tıs alıbit petini yer. Eğer çeşitli gaz sorut kalıt, ano tırasız kadın kaç makazda tepar kepsi, ano xteba başa bir ziyare ba. Amşın tıxşı vin kahmar bat xalım. Tunes transport ile bir skut peti mi tarva? Akse marti bir xam. Çünkü bizim zalim şirat dedi xart. İyi zalim şirat ekhat umkta biz monastri dedi mavidit başa bir mukaddes aqani lütfes mutan mamandriya saplazet mi vitrin andriya ba mi ulutses masat da. Çünkü eti mankana kasmadı, babas şemokt iresi imankanit da zaten bir evet evet da o kutlama rokat mıydı da gamladı. Mankanit da zaten de otobüsü vitaris da rubisat upromit eniyar yani maşin çal tadam yani nebsta rubisat kas mankana transport izokum şobels kas ismodis tadı muştesin nat evde bitta da madlu babas tuik nahtis ne bedet alıbda tu davi maksum sah. Kure talbet ki de bu kolye bana yorum mankan adam. Çünkü adamın ki de bu lira gol. Olsun zaten sahura bitti. Ama konisit sakma sen sahura bitti. İşte sakma saket hem. Rom esnam diyorlar. Şaşan kabut mu upes tan? Diye kabut mu bedes tan? Kabut esasen İsek adet miğri kodai, arzusal damavit odaba, zahliyan diye patis vücem, da zahliyan miğras miupe petre, şimdi basit kovu, kesekma maklada maslo ampota bodishit, ay, çeli bir gashala da, esse şeğe ba, çem şulus da tuaro, risi risi gauhti, tres angeluze bi tavis, peki çem tan miyaxlino, ay, arzusal damavit odaba, çem şulus vincese, uğradıbas miyaxces, vincese ძალიან უყვარს აი არის მიც მთელი გულით მიყვარს ეს ადამიანები და მთელი გულით ვლოცულობ აი იერუსალიმში ცხვთის წალობით მოხვდით და მაია ასათიან მამაშინ გაგვიკეთა და ექსაჩუქარის დაბავშვები რო წავიყვანით და მეც მეღირს ბედნიერება იქ რო ვლოცულობდი იცით აი მთელი გულით ყველა ადამიანს ვინც ერთი თეთრი შემოგწირა ვინც გაუღიმა მთელი გულით ჩემშულებს და აი შეხედა როგორც თავიშვის აი ყველა მართლა მთელი გულით მოიხსენია და უფალმა გააძლიეროს ყველა ეს ადამიანი ძალიან მიყვარს ყველა და ძალიან დიდი მადლობა ყველას რა თქმა უნდა ჩვენ ვერთად ჩვენ ძალიან გვიყვარხართ ქალბატონო თინათინ და ძალიან გვინდა რომ ბევრი კეთილი და კარგი საქმე აკეთოთ კიდევ ძალიან დიდ ხანს იმიტომ რომ პირველ რიგში ეს იყო мама ანდრიას სურვილი და თქვენ ამას როგორც უკვე ვთქვით ასე თქვენი მეუღლეც უნდა აღნიშნოთ თქვენ და თქვენი მეუღლე ორივე ერთად აკეთებთ აი ამ კეთილს და ძალიან დიდ საქმეს დიახის არასოს არ ჩდება არსად მან ესია მისი არჩევანი ასეთი და იცით რა მეც არ მხიბლავს მაინდა მაინც სულ რომ ჩანვარ მაგრამ თუ მე არ გამოჩნდა მაშინ ვერც ვერავინ ვერ დაგეხმარება და იმას ესეთი საერთოდ არსად არ დადის ბავშვებს ემსახურება მთელი უწრფელობით მიყავართ მოყავართ თუნდაც ყოველთვის გველოდება მანქანაში საათობით და ცხმეთმა გააძლიეროს და ძალიან დიდი მადლობა მასაც რა თქმა უნდა დიდი მადლობა და ბატონო მათე ისე თქვენთან გადმოვალ და ფესტივალს ფარგლებში დაუბრუნდეთ ისევ და იმ პოეტი ადამიანის რომელიც ესე იგი ღონისძიებაც არის დაგეგმილი წერალთა სახლში და დეტალები თქვათ ადამიანმა გამოთქვა სურვილი ეს გამოიმართება სამ საათზე მონაწილეობას მიიღებენ ერეკლეს Ağlayanı, Maya Mikaya, Analaş, Helis Opoğlundi, Nika Putkaradze, Manana Dangadze, Maya Asanişvili, Asaşem, Ansambli Zğuari, Malha Şincaraoğlu, Mombayrali, Ansambli Kviriya. Eser o memnun da Tito olum, Adnaz Gada Uğadu, Madlu, Bömde Talit, Asavu Minde Argan Mürçes, Usinatlı Poet, Usinatlı Kavşil, Darugurski, Gaiges, Tito olum, Gamut Kösoğlu, Zalyan Gündü, Eser o memnun da Mönetsel, Eser o, Zalyan Beuri Adameni Gamu Yuhmara, Zalyan Beur Skavuşta Soğlu, ჩაერთოს ამ მოძრაობაში რომელიც ბევრი ანდრეს წარდგენება ქვია საზოგადოებაში გაცნობა კიდევ უფრო უკეთ და ამ გაცნობის თავარი არსი გახლავთ ის რომ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს ფონდის საქმიანობით უფრო მეტ ადამიანს გაუხდეს სურვილი და სურვილი ალბათ ბევრს აქვს უბრალოდ ინფორმაცია ანაკლები და შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ეს ინფორმაცია შევავსოთ და მაქსიმალურად მივაწოდოთ საზოგადოებას ბევრი ანდრეს საქმიანობის შესახებ ჩვენ 14 მაისს ამას გავაკეთებთ წერილთა სახლში მაჩაბელზე და საუბრობდი ერთერ შემოსლამდე რომ ჩვენ 21 მაისს ასევე ძალიან დიდი გამოფენა იგეგმება ექსპო ჯორჯიაში სადაც ბიზნესმენები ღებულობენ მონაწილეობას ეს არის სამშენებლო მიმართულების სეგმენტი აქ დონორები ღებულობენ მონაწილეობას ბიზნეს კომპანიები და ფიქრობთ რომ ჩვენ იქაც მოვახდენთ რომ ჩვენ სტუდენტებთან ერთად გავაკეთებთ ისე რომ ყველა ბიზნესმენი ყველა იქ მონაწილე ადამიანი მიიღებს ესე ვთქვათ გარკვეულ ანოტაციას
ეს რომელიც ბერი ანდრიას ფონდის საქმიანობას შეეხება. ეს მოგცემ საშუალებას რომ ბიზნესთანაც მივიდეს უშუალოდეს და ბიზნეს კონდეს შეეხება, რათა მათ კონდეთ ინფორმაცია და შეგვიძლია მიიღონ გადაწყვეტილება. ჩვენი იდეა ეგ გახლავთ, რომ მე თვითონ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, თვითონ უნდა ჩაერთონ ამ საქმიანობაში, მაგრამ მე მინდა ყველას უთხრა, მე მინდა უთხრა საზოგადოებას, თუნდაც ერთი წუთით ოღონდ შეიხედონ, მივიდნენ რა ხდება იმ სახლში, როგორი ატმოსფეროს უფოს, როგორი სიყვარული და როგორ ზუნავენ სიცოცხლის გადასარჩენად, როგორ ზუნავენ თითოეული ბავშვის სულის გასაძლიერებლად და დამრწმუნე, რომ ყველა ადამიანი შემდგომ მიიღებს მონაწილეობას არა მხოლოდ სიტყვით ფიზიკურადაც და ფინანსურადაც და ასე შემდგომ. აუცილებელი არ არის მხოლოდ ფინანსური მონაწილეობის მიღება სიტყვით, საქმით, მორალურად, განადგომით, ვისაც როგორ ძალოს და ვისაც როგორ შეუძლია. და თქვენ როცა საუბრობდით, მართლა მეც და იასაც გაგუჩნდა სურვილი, რომ მე ძალიან მოგეწონათ. თქვენ მოვალ, თქვენ ვეღარ მოვახერხეთ, მაგრამ ძალიან მაინტერესებს. ალბათ მაყურებელსაც და მოკლედ კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს თქვენი სახლის მისამართი და ვისაც სურვილი აქვს, უბრალოდ მივიდნენ თანადგომა გაუწიონ ბავშვებს, მოეფერონ ამ ადამიანებს, მეტი არაფერი არ, ალბათ ადამიანისთვის ყველაზე მთავარი არის ადამიანური ურთიერთობა, ადამიანური ურთიერთობა და აი ეს რესურსი, რომელიც არამატერიალურია და ყველაზე ძვირფასია. და იმითაც არის გამორჩეული, რომ როგორც ფიზიკური, ესე სულიერი ჯანმრთელობის კუთხით ზრუნავს ეს ფონდი აქტიურად. ის დამსახურებაც არის კიდევ ერთხელ ვიტყვი ქალბატონ თინათინის დიდი წვლილი ამ საქმეში. იცით რა საოცარი მშობლები, რომელთა შვილები გარდაიცვალნენ, გავიდნენ ამ წუთის სოფლიდან, მათ ისინი არიან შინაგანად გაძლიერებულები და ეს არის ამ ფონდის დამსახურება, იმიტომ რომ ისინი აგრძელებენ ფონდთან ურთიერთობას, მეგობრობენ ფონდთან ყველა მათგანი და ჩემზე უკეთესად ამას ქალბატონ თინათინი ახსნის, მაგრამ მთავარი რა არის, რომ არა მხოლოდ იმ ადამიანებზე ზრუნავენ, რომლებიც სიცოცხლისთვის იბრძვიან, არამედ იმ ადამიანებზე, რომლებიც უკვე წავიდნენ ამ წუთის სოფლიდან უკვე მარადიულობაში და იმ მშობლებს და იმ ოჯახებზე, რომლებმაც დაკარგეს შვილები. ესე რომ ფონდი ძალიან დიდ საქმიანობას ეწევა და ეს მინდა ეს არსი გაიგოს კარგად საზოგადოებაში. რამდენიმე მოინათლა კიდევაც, ხო, ქალბატონი? კი, ბევრი ნათლობები გყავს, მადლობა უფალს. მართმადიდებლები გახდნენ აჭარიდან და ესეთი ოჯახი და არაზეს არ დამავიწება და ძალიან მადლობელი ვარ ოჯახის და დედის და მამის. ბავშვი მოინათლა, შემდეგ ღვთის ნებით ისე მოხდა, რომ გარდაიცვალა და იცით, მე ნიშნავდა, რომ არ ქონოდათ აი ეს კითხვა, რომ აი მოვნათლე და რატო გარდაიცვალა და ეს მელოდინი, რომ არ ქონოდა ოჯახს მაინც და მაინც, რომ აუცილებლად უნდა მორჩეს. და როდესაც დედას ვესაუბრე და მან მითხრა, რომ მე ვიცი რაც უნდოდა გიგას ძალიან და გაუხარდებოდა და ვიცი, რომ თქვენც გაგიხარდება, ჩვენ მეცხრე დღეზე მთელი ოჯახი მოვინათლებით, მხოლოდ ერთი გიგა იყო მართმადიდებელი ოჯახში და მთელი ოჯახი გახდა მართმადიდებელი, მისი დები მოინათლნენ, დედა, მამა. და როდესაც სხვა ბავშვებმა მოიკითხეს გიგა, გიორგი იყო ნათლობის სახელი, და რომ მოიკითხეს და გული რო დაწყდა, რომ მივხვდი ჩვენს ერთ-ერთ მშვილს და ყველაზე უფროსი, ვინც არის პატას, ძალიან გული დაწყდა და რომ მივხვდი, ვკითხე, მეუთხარი, აი მთელი ოჯახი გახდა მართმადიდებელი და აბასაწავი და გიორგი უფალთან ხო და ხო რამ ხელა ის გააკეთა უშველა მთელს ოჯახს და შენ რატო წყდება გული? და რომ მიხვდა, ისე თვალები გაუბრწყინდა და გადამიხვედა, მითხრა, აი ესე ამაზე არ შემიხედია და ძალიან ბედნიერი გახდა იმავე წუთს. და მე აი მადლობა მეტემ ოჯახს გადაუხადო კიდევ, რომ ესე მოიქცნენ და რა დიდი ბავშვის ეს დიდი ღვთისწყალობა არის. მთი ოჯახი ყავს კიდევ ეროვნებით სომხები, ისინიც მოინათლენ, გრიგორიანელები იყვნენ, ისინიც მოინათლენ და რაც მარტყოფის მამათა მონასტერი ძალიან მეხმარება, მამა ბენიამინი, მამა შალვა, იქ ყველა მოღვაწე მღვდელი, ბერმონაზნები. ძალიან გააქტიურდა,
და იკითხა, მაგრამ мама ანდრია ესეთი იყო, რომ ციცით აი ნატრიასაც კი სწხოვა კურთხევა. დიახ, რომ თუ მომცემ ნატრია, ვისაც ჩამოვიდა მისი ნატრია მისანახავად, მას კითხა თუ მომცემ კურთხევას, რომ ვერად თუ ვიქნები ღირსი და ღვთისნება თუ იქნა, მე ძალიან მინდა ბერობა. შენ რას ფიქრობ ქეთინო ნატრია და აი ქეთინო ნატრიამ ძალიან ბევრი იტირა და მე რა ვიციო და თან მას თხოვა, არ იყო მაზიარებელი მისი ნათლია და თხოვა და დღემდე არც ერთ წირვას არ გამოტოვებს მისი ნათლია, აი როგორც სანთეს რო დაანთეთ დგას ტაძარში, ისე დგას ქეთინო ნათლია ყველა დღეს ასწაულზე, ყველა ღამის თევაზე, არც ერთ დღეს ეს მთხოვაო მამა ანდრიამ და ამას როგორ არ შევასრულებ. Да, ძიდება უფასო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ესეთი მადლიერი მონაწილეობა მოგიხარით, რომ დასასრული ქონდა ჩვენს არაცერის ამ ნაწილს. დღევანდელი დღის მადლი, დღევანდელი დღესასწაულის მადლი და ჩვენ გვინდა რომ თქვენს უსურვოთ წინსვლა და რა თქმა უნდა ნაკლები დაავადებული ადამიანი, თუმცა ვინც მოწმობა. Да, ძალიან ბევრი ბატონი მათესნაირი ადამიანი, რომელიც აუცილებლად, რომელიც ყველა თითქმის ყველა საქველმოქმედო ღონისძიებაში არასდროს არ ამბობს უარს და მთელი გული და სული ერთობა ყოველთვის. Благодарობა. Განსხვავებით შევახსენებთ ვიცი პასტელემაყურებლებ. მაყურებელს შევახსენოთ. შევახსენოთ ირაკლი. მაყურებელს შევახსენებთ კეთევან ჩხვიმიანი გახდა ჩვენი სტუმარი ბერი ანდრიას ფონდის დამფუძნებელი, ბერი ანდრიას დედა, ასევე ბატონი მათეტაკიძე. ძალიან ბევრი რეგალის თქონი ადამიანი. უღმესი მადლობა ჩვენ გააცემის შემდეგ ნაწილში. და თქვა ირაკლი რომ თინათინ ჩხვიმიანი უნდა გეთქვა და თინათინ და ასევე უნდა თქვა რომ ანსამბლი კვირია ვახსენეთ ხო ბატონო მათე და სწორედ ანსამბლი კვირია შემოგვერდება ჩვენ რამდენიმე წუთში. ასევე გეთქვი რომ ანსამბლი არის იუბილარი, მას დაარსებიდან 5 წელი შეუსრულდა და იგი რეგიონალურ ტურნეს იწყებს ამასთან დაკავშირებით გადაცემის შემდეგ ნაწილში დაუბრუნდებით, ასე რომ დაგულოდეთ. დაგულოდეთ.